Eterchia, 20 decembrie, s-a informat și o gamă și o bacronică. Și ne gândim să cumete să ministrăm talicul acnis manștabit, ce are boli operativul ihonizie bebise de saga mădzie bebă cumete bebise de cat narcodana și au lis bral de pit sa mădzda ori pidi de agava. Maciori se urmăz de cuzi narcorealizatorie. Narcorealizatorie bi de agave bule bi arien s-o de s-o calac și maciori s-o stau și ca să vet pilisi s-o de s-o uban și de ponice liste a sahlebași. S-a martal dam toleba narcotică bisuca nanuga sahlebis bral de pit de agave bule pirebiscan, mosta martlis gancine bis. Să putuze, ram de gerbe gane horțiles narcotice bis, sa controlul șestrit, da, agneș nu li șestrit, bis paruli audio, video, etc. Dacă ave bule bis mier, mitite bule, ad glebide ne save, mati piradi automancane bis, sa scaure pe lisa glebise, da bine bis șlechises, itmt kitsa bis, sa hitamo rebuli, ikne sa realizațiot, gamze de buli, didi de ganse cu trebit, didi odenobit, narcoticuli sa șolebebi. Pral de bule bis mier, chadin glidena șaulebi, od slam dien uvedo tavisuple bis, ah, kveta sitvalicineps. Genderul itanas orobis, sabcam orieta solsteorit, listak mienobis, șemajama beligonis diebis, parglepsi genderul itanas orobis, sakit zeșek mili, pirvali cipruli bibliotekis prezentacija gamartam. Onicebaze genderul itanas orobis, mudbi mokmedis, a parlamento sabcios orieta solsteorit, listak mienobis, angarisis prezentacija, sabcios tam ġdomareni nocilosan mataradgina. Mandet alura di saubre sabcios sakmienobis, ziritad mi martule bebse, inicijet i bebse dam nishmeluma nakivo bebse, romelicic lisman zilde genderul itanas orobis. Săpcăm gane horsiela. Săpcăs sakmienobis angarishi da elektronului bibliotekis prezentacia sakanom de bloda aghmăsrulebeli xelisuplebis cevrebi. Sakartveloshi akreditebuli diplomatiuri misiebis da samokhalako sektoris tsarmomadgenlebi estrebodnen. Წლის ბოლოს შემოჯამებელი ღონისძიება გამართა გენდერული თანასწორობის საბჭოს ხელმძღვანელობით. ჩვენს მეგობრებს, საბჭოს წევრებს, პარლამენტის კოლეგებს წარუდგინეთ ის ინიციატივები თუ ის მნიშვნელოვანი აქტივობები, რომელიც წლის მანძილზე გენდერული თანასწორობის საბჭომ განახორციელა და ამავდროულად, რაც ჩემთვის ძალიან სასიხარულოა, დავაანონსეთ მომავალი წლიდან ციფრული ბიბლიოთეკის ფუნქციონირება, რომელიც ასევე გენდერული თანასწორობის საბჭოს და ჩვენი მეგობარი დონორი ორგანიზაციების დახმარებით განხორციელდა, სადაც თავს მოუყრით ყველა იმ ინფორმაციას, რომელიც გენდერულ თანასწორობაზე, ქალების გაძლიერებაზე შექმნილა საქართველოში და საერთაშორისო ორგანიზაციების ფარგლებში და რა თქმა უნდა საუკეთესო წყარო იქნება ყველა ამ საკითხებით დაინტერესებული ადამიანისთვის. Am წლის მანძილზე დაწყებული გენდერული თანასწორობის კონცეფციიდან ქალთა ეკონომიკური გაძლიერების კონცეფცია GIAS instituționalizația, parlamentul genderului მსნობელობის ინდექს და ბევრი სხვა მნიშვნელოვანი აქტივობა განხორციელდა გენდერული თანასწორობის საბჭოს ევროპის მიერ და მოხარული ვარ რომ ჩვენი საბჭო რეალურად აძლიერებს გენდერულ თანასწორობას ქვეყანაში. Საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით 24 დეკემბრიდან ქვეყნის მასშტაბით საახალწლო ღონისძიებები გამართება. Საახალწლო პროგრამა ბოლნისიდან იწყება. 2 იანვარს გარდაბანში, ხოლო 6 იანვარს რუსთავში გამართება. ღონისძიებების ფარგლებში მოეწყობა საშობაო ბაზრობა, ასევე იქნება ბავშვებისთვის გასართობი სივრცეები და სხვადასხვა შემსრულებლების მიერ შესრულდება მუსიკალური ნომრები. შეგახსენებთ, ღონისძიებები მთელი ქვეყნის მასშტაბით 14 იანვრის ჩათვლით გამართება. Gardobnis municipalitatea 23 decembrie ნაძვისყის ანთების ღონისძიება გამართება. Ნაძვისყის საზეიმო ვითარებაში აინთებოდა შესრულდება სხვადასხვა მუსიკალური ნომრები. Მონაწილეობას გარდაბნის სამუსიკო სკოლის გუნდი, ანსამბლი ბეთანია, არტლაიფი და ანსამბლი ედგარი მიიღებს. Ასევე ბავშვებისთვის მოეწყობა გასართობი პროგრამა. ნაძვისყის ანთების ღონისძიება 18 საათზე დაიწყება. 21 დეკემბერს ქვემო ქართლის მუნიციპალიტეტში ამინდის პროგნოზი იქნება. წალკაში დღისით მინუს 4, ღამით მინუს 8. დმანისში დღისით მინუს 1, ღამით მინუს 6. თეთრიწყაროში დღისით მინუს 2, ღამით მინუს 6. ბონიში დღისით 3, ღამით მინუს 4 გრადუსი. მარნეულში დღისით 3, ღამით მინუს 1. Gardabanshi dgisit 4 gamit minus 2. Tbilisi dgisit 2 gamit minus 1. Rustavshi dgisit 4 gamit minus 2 gradusi ikneba. Am და სხვა სიახლეებს ნახავთ TV4-ის ოფიციალურ ვებგვერდსა და Facebook-გვერდზე, რომელიც მუდმივად განახლებად რეჟიმში მუშაობს.